24-25 თებერვალს საერთაშორისო ჯაზ ფესტივალი Winter Jazz Gudauri იმართება. Წელს ჯაზ ფესტივალებს მეოთხე სეზონი ზამთრის საერთაშორისო ფესტივალი დაემატა. Პირველ ჯაზ ფესტივალს სახელწოდებით Winter Jazz Gudauri უმასპინძლებს. Წლევანდელ ფესტივალს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან 11 არტისტი სტუმრობს, რომლებიც ორი დღის განმავლობაში გუდაურის სტუმრების წინაშე წარსდგებიან. 25 თებერვალს საერთაშორისო ჯაზ ფესტივალს ჰაუს არტისტები დახურავენ. Მეც ფესტივალის შესახებ ჩვენი სტუმრებისგან უფრო მეც გავიგებთ, რა თქმა უნდა, ჩვენი სტუმრები არიან Eastern Promotions-ის დამფუძნებელი გიორგი კერესელიძე და ფესტივალის არტ დირექტორი ბეკო ლეჟავა და უფრო მეტი რომ გვიამბოთ ამ პროექტის შესახებ, ძალიან გაგვიხარდა რომ ასეთი გადაწყვეტილება მიიღეთ და ზამთრის მოყვარულებისთვისაც შესაძლებელი იქნება ასეთ არაჩვეულებრივ ფესტივალზე დასწრება. Ხო, მოგვიყევით ახლა ამ ცივი ამინდის და კარგი ჯაზის შესახებ იდეა როგორ გაჩნდა? Ну, პირველ რიგში ჩვენ უკვე წლებია დაანონსებული ჰქონდა, რომ ეს ზამთრის სეზონიც უნდა შეგვეკრა რაღაცნაირად და ეს ოთხივე სეზონი აგვეთვისებინა. ცოტა პანდემიამ შეგვიშალა მასში, თორემ უფრო ადრე ქონა გადაწყვეტილი ეს ამბავი, მაგრამ მაინც შედგა Winter Jazz-ი, რომელიც 24-25 თებერვალს ჩატარდება და პირველი ლოკაცია იქნება გუდაური აუცილებლად. ეს ფესტივალიც რახან ზამთრის კურორტების პოპულარიზაციაზე, მის რეკლამაზე აგებული ფესტივალია, ხო, შეიძლება იყოს მოძრავი მომავალში და გუდაურის გარდა ვეწვიოთ ასევე ბაკურიანსაც, სვანეთსაც, გოდერძისაც, ოსა შესაბამის ინფრასტრუქტურები განვითარდება. მეწვიეთ, არ არის პრობლემა. ხო, ნახოთ, იმედი გვაქვს, რომ ეს ფესტივალიც ისეთივე პოპულარული გახდება, როგორც დანარჩენი სამი ფესტივალი და თავის ადგილს ფესტივალების კალენდარში დაიმკვიდრებს. არა მარტო საქართველოში, ვიმედოვნებთ, რომ საერთაშორისო მასშტაბითაც ძალიან საინტერესო. ეს იდეა გაჩნდა ბოდიში გოდერძი, ზამთრის ჯაზი. ანუ რა განსხვავებაა ზაფხულის ჯაზი და ზამთრის ჯაზი? არის რაღაცა ესეთი იდეაში ჯაზი ძალიან ისეთი ცნება. ჯაზი არის ჯაზი. მოიცავს ტემპერატურა, ყველაზე მუსიკა. ხო და რახან ჯაზ ფესტივალების გამგზელებელი კომპანია ვარ, ხო, პირველი იყო თბილისი, რომელიც ჯერ კიდე საბჭოთა კავშირის დროიდან მოდის და პირველი საერთაშორისო არტისტები თბილისში იყვნენ, პირველად ჩამოსული ჯაზ არტისტები. მაინც ესე მივაყოლეთ, ხო, ეს ჯაზ ფესტივალები, იქ არის ბლექსი ჯაზი, ჯაზ ენდ ვაინი, კაფეჩი, ეხა Winter Jazz-ი და ეს რაღაც სავიზიტო ბარათი იქნება Winter Jazz-ზე და ჯაზ ფესტივალთან ასოცირებული. ჯაზ ფესტივალი ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვის უკვე სავიზიტო ბარათია. რა თქმა უნდა, ყველაფერი სტილი უნდა მოურგოთ შესაბამის ადგილსაც, პერიოდსაც და განწყობასაც, რა თქმა უნდა. აი, ნანას კითხვის გაგრძელებაზე, აი განსხვავებასთან დაკავშირებით, ბეკო, თქვენ კითხავთ, ზაფხულში უფრო მარტივია, ხო, გაძლებაც ინფრასტრუქტურულადაც, ზამთარში ცოტა უფრო გარდა იმისა, რომ თან გუდაურში ამ დროს, ხო, ხო, სიცივეში და რაღაცა თან თოვლში დადგომა დიდი ხნით, ან ინფრასტრუქტურა როგორ რამდენად საინტერესო იქნება ადამიანებისთვის, რომლებსაც დიდი სურვილი აქვს, რომ არათუ იქ დამსწრეები მოვიდნენ, გარედან ჩავიდნენ, ანუ ქვეყნის მასშტაბით, ქვეყნის სხვადასხვა ინფრასტრუქტურა ზოგადად გუდაურში უკვე ასე თუ ისე კარგად არის განვითარებული, ტურიზმის მხრივ არის სასტუმროებიც და ბინებიც, რომელიც შეუძლიათ მარტივად იქ იყოს. და ჩვენს ლოკაციას რაც შეეხება და ტემპერატურის პრობლემას რაც შეეხება, ნუ იქ ბევრი სხვადასხვა აქტივობა გვაქვს დაგეგმილი რა არის და უშოთ ცხელი სასმელი შეიძლება ეს მოხდეს გლინტვეინის სახით, პლუს იქნება ცეცხლის წერტილები, სადაც შეუძლიათ გათვენ და ისედაც გუდაურში და მუსიკა იქნება თან კიდე ისეთი, რომელიც გაატყობს. ისედაც გაგაფასებს სიტუაცია. კი, საფესტივალო ნაწილზე გვითხარით ბარემ დღეებზე. საფესტივალო ნაწილი არის ესე იგი 24-25 თებერვალი, ვიწყებთ 2 საათზე. დღეს 2 საათზე, იმიტომ რომ გუდაურში მოგესალმებით დილით ერთი დღით ვინც არის ამოსული ამოდიან, სრიალებენ და ის დრო 2 საათამდე მოიგებენ თავის მასოფია ჭიას და მერე ჩამოვლენ უკვე ჩვენთან გასართობად. და შესაძლებელი იქნება, რა თქმა უნდა, ნებისმიერ დროს, როცა უნდათ, ერთჯერადაც გაატარებენ ბილეთ ჩემოვლენ ტერიტორიას და მერე ნებისმიერ დროს შეუძლიათ გავიდნენ ისევ ისრიალონ დაბრუნდნენ. ლოკაციას რაც შეეხება, არის ზუსტად მეორე საბაგიროს გვერდით, ანუ თხილამურებითაც მარტივად შეიძლება შეიძლება მოსვლა არ არის საჭირო და უშოთ ხილამურსადმე გადავა და ფეხით მოხვიდე, არა, პირდაპირ შევიდი. მოვედი, იქვე შევედი ფესტივალზე, გამოვედი, წამოსრიალებ. ჩამოსრიალებ. კი, კი, კი. ვინ ჩა
ჩამოდის? ვინ ჩამოდიან ჩვენები, ვინ მონაწილეობენ? არტისტები მაინტერესებს. დიჯეი სოლიდანი, რომელმაც შემოგთავაზა ძალიან კარგი სელექცია იმ დიჯეების, ვინც 11 არტისტი იქნება სულ ფესტივალზე. როგორ გადაანაწილეთ ორ დღეზე? იცით რა არის? ნაწილობრივ 4. მაგრამ შეიძლება ეს დღესაც დაუკრას მეორე დღეს გამეორებადი მაგალითად ორივე დღის განმავლობაში მაგრაოს და ზოგადად გადანაწილება ესე გვაქვს ორი სივრცე გვაქვს აღებული ერთი არის გარე სივრცე სადაც არის უფრო ელექტრონული მუსიკა და უფრო გასართობი სიტუაციები რომელიც გაუძლებენ ამას ხო გაუძლებენ გუდაურში ძირითადად კონტინგენტია რომ თავარი იყო მათი მოთხოვნები და გვაკმაყოფილები და მეორე სცენა გვაქვს სასტუმროში უკვე სადაც უფრო ნაკლებ ხალხზე არის გათვლილი სადაც 250 ბილეთი იქნება სავარაუდოდ სულ და ის უფრო ჯაზის მიმართულება არის გარეთ უფრო არაჯაზის მე ესე იგი ეჭვება ერთ-ერთი პირველი იქნება ჩვენი პროდიუსერი აქ დამსწრე იმიტომ რომ ძალიან უყვარს ზამთარი და ზამთარი და გესაუბრო უკვე ხო და დარწმუნებული ვიყავი მე ამას შეჭვი არ მეპარებოდა ერთის მხრივ იცით როგორ შეთავაზდილება დამრჩა პირველად ხდება ყოველ შემთხვევაში ჩვენს ქვეყანაში ასეთი რამ რომ მუსიკა და სპორტი თითქოს რაღაცნაირად გაერთიანდა ხო როგორ წარმოგიდგენიათ ეს სპორტსმენების დაინტერესებასაც ხარ გამოიწვევს მომავალში და კიდევ უფრო მრავალფეროვანი ხარ გახდება. Ну, რა თქმა უნდა, ხა ეს ჩვენი მოგონილი არ არის, ვინთე ვინთე ჯაზი ახლა აპრობილებული თემა იმ წერტილებში, სადაც კი ზამთრის აქტივობები ხდება, ხო, სპორტული ხრითაც, ხო, ევროპა არის განსაკუთრებით განვითარებული ბაქრი. Და სხვადასხვა სახის ფესტივალები იქაც მსგავსად გუდაურისა ტარდება უკვე წლები. Თუ ძალიან საინტერესოა პირველი ცდა, ნახოთ როგორ მიიღებს ქართველი მაყურებელი და არამატო და ტურისტიც ალბათ. ტურისტები ხო სულ მაგის პრეტენზია იყო ხოლმე, რომ გასართობი ნაკლებად არის გუდაურში განსაკუთრებით საღამოს. აი, რა სრიალის მერე უკვე არის ხოლმე საწავიდან როგორ გაერთონ, აი მასიურად ესე არაფერი არ ხდება. მაგრამ ერთი რაღაც უნდა ვიკითხო, აი თქვენ თქვით, რომ 250 ადგილიო და აი თუ გავითვალისწინებთ რამდენი დამსვენებელი ყავს ამ წამს და უშუალოდ გუდაურს და რამდენი ჯაზის მოყვარული შეიძლება სპეციალურად ამისთვის წავიდეს, ეს ცოტა რაოდენობა ხო თქვა. მაგრამ 250 ეს შიდა დარბაზე ვთქვით, თორე გარეთ გვაქვს 1000 კვადრატული მეტრი სივრცე, რომელსაც მთლიანად თვითვისებთ. ამ სივრცეში არის და როგორ იცით, კვების ობიექტები გვაქვს, 10 კვების ობიექტი იქნება. სადღაც 15-მდე სხვადასხვა სასმელი გამოდის თავის ცალცალკე ბარებით. შესაბამისად სრიალის შემდეგ შეიძლება ჩამოხვიდე ჩვენთან, ცოტა დაისვენო, დანაყრდე, ცოტა გაზიო, მაგრამ მოუწოდება რომ ისე ნასომზე ისრიალოს, მაგრამ მაინც ნუ ესე ხდება. და მე გახვიდე ისე მთაზე ისრიალო და საღამოს უკვე 5-ზე საბაგირო რო დაიხურება, უკვე საწავიდეთ, აღარ არის კითხვა, იმიტომ რომ მოდი კარგი ნახოთ. სრიალის მოყვარული ადამიანებისთვის ნამდვილი ფუფუნების თეორია. Да, თქვენ არის ფასები, აი ფუტკორჩი. მე მაინტერესებს აი თვითონ გაფორმება, შეფუთვა, ვის ეკუთვნის აი ეს ლამაზ რაღაც სურათებს ხედავთ. ეს არის ჩვენი მეგობარი და დიზაინერი რუსო დაუშვილი, რომელმაც გაგვიკეთა ეს პოსტერები, ანუ ყველა პოსტერი ხელით არის შექმნილი და ამ ვიზუალ ლებით მივდივართ. აი ეს არის ის გეგმარება, რომელსაც ვფიქრობთ, რომ ეს იდეა წამოვიდა იგუგლსგან, ეს თოვლის სახლი, ესე რომ ვთქვა. და ნუ ტერიტორია არის მრგვალად შემოფარგლული, რომ ყოველას მარტივად შეეძლოს ყველა ლოკაციაზე მისვლა. გიორგი, შენ რომ თქვი, რომ აი როგორ საბოლოოდ გაერთიანდა სპორტი და ჯაზი. ეს უკვე გაგეკეთებია. იმიტომ რომ ისტერ პრომოუშენის დამფუძნებლები ყველანი სპორტსმენი ბიჭები არიან და ამას წინასწარ დაახლოებით ამინდის პროგნოზი იცით ალბათ ხო როგორი შეიძლება იყოს? ეს არის არ გვეშინია არც ერთი ამინდის. ხო, როგორც არის პროგნოზი თოვს, მაგრამ ნუ გუდაურში თოვს. ხო, მე მგონი საერთოდ არავის არანაირ პრობლემას არ შეგვიქნის. ჩვენ ტექნიკურად არ შეგვიქნის და ხალხის თოვლისთვის არის გამოსულები. ბათუმში ესეთი შენი განაცხადი. აი ბათუმში როცა მოგვიშის ხელს ეგ არის ხელი შეშმოთორე. თოვლი ის არ შეგვიქნის არა. ესეთი ამდენი განაცხადი მანჩაში დაკოლება არ არსებობს. არც თოვლი, არც ის ყველაფერი ძალიან არაჩვეულებრივად. ის გუდაურში ხალხიც მომზადებული არის იმისთვის, რომ თოვლში ამოდის, ესაა რა საქმე, მაგის პრობლემა არ არის.
კი ბატონო. და სამომავლო გეგმა როგორია? Am მიმართულებით, აი ზამთრის განსაკუთრებით ჯაზს და კონდენსის უნდა და ეკითხა და მე ვკითხავ 13 გროში არ გეკმავთ არაფერს. კახეთი, ბათუმი, ბაკურიანიც თქვით, სვანეთიც თქვით და 13 გროს რატო ჩაკრავთ? გურიასაც. ხო. არაფერი არ არის გამორიცხული. დასაფიქრებელია. დასაფიქრებელია, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, საოცარი იქნება, არსებობს მოთხოვნა უკვე და ინტერესი და მაყურებელის გაყოლებას და სმენელის ამ თემას გავაძებთ. ან ჩვენი ყველა ფესტივალი არის ჯაზზე, თუ აი კახეთი მაგალითად, სპეციალურად ვაწერთ იმ კონკრეტულ ლოკაციებს, სადაც ვატარებთ, თორე შესაძლებელი იქნება, რომ ეს ჯაზზე იყოს სხვაგანაც. სადაც მოგვიწევთ და შეიძლება მონაწილეობის არტისტები რომლებიც მონაწილეობას მიიღებენ მათ უკვე იცნობს ჩვენი ქვეყანა სხვა სეზონებზე ყავდათ თუ ხო ჩვენ არ ყოლია მაგრამ ის ყველა ის დიჯეი რომელიც ჩამოდის ყველა არის იმ გათვლით რომ საქართველოსიც ასე თუ ისე პოპულარულები იყვნენ ანუ მათი მუსიკა მსმენელმა იცის შესაბამისად ის არ არის გრემი ნომინირებული მუსიკოსებიც არიან მათ შორის ძალიან ინტერესებს სპეციალურად სტილი გვაქვს არჩეული მაინც ახლოს რო იყოს ცოტა ჯაზურ მუსიკასთან ჰაუსი და სოფტულ ჰაუსი რა შეიძლება თაზოცაკაია და გვეხმარა იგი არის სწორედ მუსიკალური ხელმძღვანელი ამ ფესტივალის და თვითონაც ხსნის და ხურავს ფესტივალს თვითონაც მისი სასცენო სახელი არის სოლიდანი ამ სახელით იცნობს მას მუსიკის სულ რამდენი არტისტი იღებს მონაწილეობას სულ არის 11 არტისტი ორივე დღეს განმავლობაში და ის მიხედვით შეარჩიეთ ეს არტისტები მაინტერესებს მუსიკალური მიმართულების მიხედვით ანუ არ გვინდოდა რომ ეს ყოფილიყო რაღაც ხა როგორც ის არის მოდაშია საქართველოს ეს ტექნო და მძიმე მუსიკა პერიქით უნდა ყოფილიყო რაღაც მხიარული რომ ეს სრიალებს და კარგად გავერთოს და ვიცე მხიარული რითმული და ცოტა უფრო სპორტულ განწყობაზეც რომ ალბათ იმისთან მიხედვით თქო სატარდება ჯაზ ფესტივალი ხო ამის მიხედვით შეიძლება ხო თქო გარემო პირობებსაც ხო მნიშვნელობა თქვენ ახსენეთ გქონი რომ ვინტერ სხვა ზამთრის ჯაზ ფესტივალებში მონაწილეობის გამოცდილება მეტნაკლებად აქვთ ხო თუ პირველ ამ არტისტებს ალბათ ესე კონკრეტულად არ ვიცი მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში არ გავკვირვები არავის რომ გამოდია 2000 მ სიმაღლეზე უნდა ამოვიდნენ და იქ წარმოადგენენ აი უცებ გამიჩნდა ერთი კითხვა თვითონ გუდაური რადგან პირველად იმართება აი ინფრასტრუქტურულად თუ ლანდშაფტურად რამდენად კარგი აღმოჩნდა აი ამ ფესტივალის მოსაწყობად იცით რა არის 10000 კვადრატული მეტრი მოსწორებული ტერიტორია არის კონკრეტულად საფესტივალო სივრცისთვის. ეს არის ხა ამ შემთხვევაში პარკინგი არის, მაგრამ ჩვენ ვაკეთებთ საფესტივალო სივრცეს. შესაბამისად ჩვენ რა მოთხოვნაც გქონდა, რომ დიდი სტორი სიბრტყე გქონოდა, ეს არის. დანარჩენი მთებია რაც ბუნებრივია და კარგია, რომ ესე უნდა იყოს და ინფრასტრუქტურაც რაც შეეხება გუდაური მაინც იტევს ამ რაოდენობის ხალხს, ანუ აი გოდერძიზე რო ჩავიყვანოთ მაგალითად ამდენი ხალხი, რა თქმა უნდა, აი ეს ინფრასტრუქტურის პრობლემა იქნება და გუდაური და მანძილის პრობლემაც იძლევა საშუალებას. მანძილი ხომ არა, თვითონ კურორტი უკვე იძლევა იმ საშუალებას, რომ ეს დაუშვათ 2000 3000 კაცი დაიტიოს. შესაბამისად ეს პრობლემა ნაკლებად დგას რა. სცენა დაიწყო უკვე ამის აწყობა ხო? იცით რა იქ რომელიღაც ვიზუალურად ჩანდა. ჩანდა, კი, ძალიან რომაზე. რაც შეეხება. ხო, მაგრამ და უზარმაზარი სცენის გაკეთება გვინდოდა და იმიტომ რომ გუდაურში მასშტაბი სადაც ძალიან დიდი ან ყველაფერი პატარა საერთოდ იკარგებოდა ამიტომ სცენა აი ეს არის სწორედ სცენის ვიზუალი სცენა არის სიმაღლეში 20 მეტრი და სიგრძეში სიგანეში 30 მეტრი და ნუ ისე გვაგათვლილი რომ რა კურსიც ისეთია რომ ქვევიჩას მთელი ხეობა ანუ რავალმაზი ხეობა განომთები ანუ გამოვა და დაიწყებს შესრულებას ძალიან დიდი ხელა ემოცია ანუ გეგმავთ რომ ეს ფესტივალი გადავიღოთ დრონითაც და რაღაც ისეთი რომ ეს after movie გამოვიდეს ძალიან ეფექტური რომ შემდეგი წლებისთვის უკვე სხვა არტისტებისთვის გქონდეს საჩვენებლად რომ აი ესეთ ლოკაციაზე გემატიჟებით და ჩამოგზანდით და თან დახურულ სივრცეში ეს როგორც დესერტი ესე მოვიტოვეთ მაინც ჯაზური მუსიკა უნდა გაჟღერდეს და სწორედ აი მორასკაციას სივრცეში სადაც უკვე დასკვნითი ნაწილი იქნება შაბათი დღეს
გამოვა სკოტ კინსი თავის გუბთან ერთად, რომელიც ამ ლეგენდარული ჯოზავინულის ერთ-ერთი უსაყვარლეს მუსიკოსი იყო და მასთან ერთად ძალიან ბევრ დროს ატარებდა, როგორც თვითონ ჯოგი ყვებოდა სტუდიაში და ერთად ქმნიდნენ იმ საოცარ ჰანგებს ამ ჯოზავინულის ცნობილი keyboardistvis im klavishebistvis rasats iqvenabda kholme ert 2 ragam zirtai dava konkretats chveni maqurebistvis gansakutrebit tven agnishnet rom 24-shi 2 saatze daiqeba 25-shi aseve ikneba da ramne ikhani gagzeldeba nakhat 24-shi daiqeba 2 saatze da gagzeldeba 10 saatamde gvak dagegmili magram im drodvali zalias itsive 2-dan daakhobit 10 saatamde shezveda tu damatebit anu khalkhi moitkhovs ro kide chota khali chotsekveto mas ar vetkvit uars da 25-shi 2 saatze daiqeba da 6 saatze damtordeba imtoro sabagiro an upira ukve iseti dgia ro qela chamodis tbilisi ki batono biletebi rogor mokhvdet როგორ დავესწრეთ ფესტივალს? ბილეთები ტრადიციულად ticket g-ze იქნება, აქ ბილეთებთან ერთად შეგიძლიათ დეტალური ინფორმაცია ნახოთ line-up-ს და დაკავშირებული, ასე რომ აი ორი სახის ბილეთი არსებობს, არის ორდღიანი აბონემენტი, შეგიძლიათ ორდღეზე შეიძლება ორდღეზე შეიძინო ბილეთი, ნებისმიერი ვარიანტი, რაც გაწყობს. ჯერ არის ბილეთები რომ ადამიანებს აქვს. კი, ბილეთები. აუცილებლად უნდა ვიჩქაროთ ბილეთი. სარი გუდაურის ხოლმე უკვე იყიდება კიდევ საერთოდ უკვე აქტიურად ყიდულობს კი ბატონო წარმატებები რა თქმა უნდა გვისურვებია მაგრამ აი სეზონურზე ვილაპარაკეთ ჩვენ და საწყისში გაზაფხული ზაფხული შემოდგომა ზამთარია და ახლა აი ორ თვეში მიილება ერთ თვეში ეს ზამთარი და გაზაფხული მოდის და რა გეგმა გაქვთ გაზაფხული ტრადიციულად თბილისის ჯაზ ფესტივალი უკვე დაგეგმილია line-up-იც გვაქვს კონტრაქტებიც გაფორმებულია თითქმის ყველაფერი მოგვარებულია მაგრამ მოდი დავიტოვოთ ეს პატარა ამ ჯაზ ფესტივალმა რაც თავისი ნიშა დაიმკვიდრა ხო როგორ შეაფასებთ აი ამ განვლილ წლებს ამ ჯაზის ეპოქას რომელიც დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში გაჩნდა ну რა თქმა უნდა ძალიან გვიხარია ის ფაქტი რომ პირველი ჯაზ ფესტივალი საბჭოთა კავშირის სივრცეშიც სწორედ საქართველოსში და თბილისში ჩატარდა და სწორედ მაშინ იყვნენ უცხოელი არტისტები ჩამოსული, ჯერ კიდე 79 წელს იყო პირველი. აი, ბიკინგი 79 წელს წარმოედგინეთ თბილისში, ფილარმონიის სცენაზე, რაღაც საოცარი სანახავი იყო, ხო? და პირველი ფესტივალი სწორედ 78 წელს იყო, სადაც საბჭოთა კავშირისგან არტისტები და პლუს სოციალური ქვეყნებიდან ჩამოსული არტისტები იყვნენ და ესეთი მასშტაბური საერთაშორისო სადაც უკვე ამერიკელი არტისტები ჩამოვიდნენ ფესტივალი იყო 99 წელს ალბათ ყოველას ჩემი თაობის ხალხს განსაკუთრებით კარგად ახსოვთ ეს იყო ერთკვირიანი დაუვიწყარი რაღაცა პერიოდი როცა თბილისი ამით ცხოვრობდა და მაშინ მიხილეთ 140 ამერიკელი არტისტი იყო ჩამოსული საქართველოში სწორედ ეს იდეაც რომ ჩვენ აი ბიზნესში უნდა რაღაცნაირად შევსულიყავით, აი მაშინ დაიბადა ჩემ მეგობრებთან ერთად, მაშინ ახალგაზრდები ვიყავით, რაღაც აქტიურად სპორტით ვიყავით დაკავებულები და ეს იყო აი ბატონ გაიოზის წყალობით მოხდა ეს ფესტივალები და ესე აქტიურად ვეხმარებოდით, ჩვეულებრივ ვეხმარებოდით როგორც ახლობლები და მე გადავწყვიტე, რომ ეს ბიზნესი გავხდარიყო ჩვენი ბიზნესი და რა თქმა უნდა ამ ბიზნესმა და ამ თვითონ თემამ ფესტივალები ძალიან კონკრეტული ადგილი დაიჭირა არა მარტო საქართველოს რეკლამისთვის, რამეთ რაღაც ეკონომიკური მიმართულებითაც კონკრეტულად აი აჭარის ფესტივალი ბათუმი ბლექსი ჯაზ ფესტივალი ჩვენ თვალით ხვდებოდით როგორ ვითარდებოდა და იზრდებოდა ფესტივალი და ძალიან გვაინტერესებდა ეკონომიკური გათვლებიც და სწორედ 2000
15 წელს შემოსავლების სამსახურთან ერთად მოხვდა ამ ყველაფრის დათვლა და საოცარი შედეგი მივიღე. თქვენ 4 დღის მონაცემებით, როცა ფესტივალი ტარდებოდა, იმ ხელას ხვაობა იყო ბიუჯეტში შენატანი თანხების, რომ მივხვდით, რომ სწორედ ეს ფესტივალი დამთავრდა თუ არა და ის ისევ მნიშვნელზე დაჯდა ის ციფრები, რა მნიშვნელზეც იყო მანამდე და როგორც 10-ჯერ 12-ჯერ მეტი შემოსავალი მიიღო კონკრეტულად აჭარის რეგიონში. Vizuali, că mi-e tot guai interesat să cargă tipul să scadă pe buliro, mere. Vizuali, e stava, ma te-am putut și aha, e când am unde rog, huța, e psistul și super, nu-l deva, nu-l deva, și am ito, canate pe bze, guac, zalele din efecte, iar scena, clienat, canate bulic, neba, titonis construcția, da plus, ce-i robit cu două și a copila, este tigana tebe, nu s-a cartul și sota, ești uiat, era să-mi scrie, mă, am lazere, da, sfada sua efecte, e cneba, da, tele cam izgan o lovă și e cneba, ce-ar trebui, tanese, da, mișto lovă, ne, concert, e tasule bișem de, mai în scana tebe, sfuta autro, e efecte, mai în condes, tele cam izgan o lovă și cu două. Anu premiera, principiul, se vedea, argamă, cu ce s-a Ei, da, că este ba am festivalis after movie, ro turism is chiar să cam să ne gândim. Nu am văzut nimic. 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 Nu am văz